დახმარება არაფერი არ გვაქვს ამჟამად. ბავშვების ორ ასლარზე ვარ დამოკიდებული 9 წევრიანი ოჯახი. არაფერი დახმარება არ გვაქვს ოზურგეთის მერიდან. ჩარჩანდიყო 5 კილო კონფეტი მოიტანეს საახალწლოთ და მაგ იყო მთელი წლის განმავლობაში. არ ალისო ეგ უკვე ჩვენო შევთანხმდითო და ვეხმარებით ახლა ამ ფულითო სხვა რამეს ვაკეთებთო. ბავშვი ახლანდელი მაშინ რომ მანის მიცემ და მანეთ გაზდი, მაგე ახლა კი ეცი როგორი იმ და ბავშვი მანეს ვაძლევ ახლა. და მაგაში არ ყოფნის ნორმალურად. პამპერსი და იგი როიყიდო, მაგაში არ გეყოფა მე 200 ლარი. და წამალზე და უკვე ზედმეტ მაგერ რაღაცებზე უკვე ზედმეტია ლაპარაკი.